ლიბერთი ბანკსა და ივანე ბოკერიას სახელობის საუნივერსიტეტო ჰოსპიტალს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა პარტნიორობის ფარგლებში ლიბერთის უფროსი თაობის მომხმარებლები და სოციალური ბარათის სხვა მფლობელები განსაკუთრებული პირობებით ისარგებლებენ კერძოდ სპეციალური ფასები გავრცელდება ყველაზე მოთხოვნად კარდიოლოგიურ და ნეიროქირურგიულ ოპერაციებზე ფასდაკლებით ისარგებლებენ საყოველთაო დაზღვევის მქონე ბენეფიციარები ამის გარდა შაბათ კვირას 50% ფასდაკლებას მიიღებენ უფროსი თაობის წარმომადგენლები და ლიბერთის სოციალური ბარათის სხვა მფლობელები ლაბორატორიულ ანალიზებსა და მაღალტექნოლოგიურ კვლევებზე. Liberty's უფროსი თაობის მომხმარებლები და სოციალური ბარათის მფლობელები ბოკერიას სახელობის ჰოსპიტალში განსაკუთრებული პირობებით ისარგებლებენ. Ამის შესაძლებლობას Liberty Bank-სა და ჰოსპიტალს შორის გაფორმებული მემორანდუმი იძლევა. Ურთიერთთანამშრომლობის ფარგლებში ჰოსპიტალში Liberty's ბარათით გადახდისას სპეციალური ფასები გავრცელდება ყველაზე მოთხოვნად კარდიოლოგიურ და ნეიროქირურგიულ ოპერაციებზე. Სპეციალური ფასდაკლებებით ისარგებლებენ საყოველთაო დაზღვევის მქონე ბენეფიციარები. Კერძოდ, მომხმარებელი გადაიხდის თანადაფინანსების მხოლოდ 50%-ს. Ამას გარდა შაბათ-კვირას 50%-იან ფასდაკლებას მიიღებენ უფროსი თაობის წარმომადგენლები და ლიბერთის სოციალური ბარათის სხვა მფლობელები ლაბორატორიულ ანალიზებსა და მაღალტექნოლოგიურ კვლევებზე. ლიბერთი თავის სტრატეგიის ფარგლებში, რომელიც არის ახალი ლიბერთი ახალი ცხოვრებისთვის, აგრძელებს მომხმარებლებზე ზრუნვას. მოგეხსენებათ, ჩვენ უფროსი თაობის წარმომადგენლებზე მუდმივად ვცდილობთ, რომ საუკეთესო შეთავაზებები გავუკეთოთ და ვიზრუნოთ მათზე როგორც საბანკო, ასევე არასაბანკო კუთხით და აი დღეს სწორედ ამის თაობაზე გაფორმდა მემორანდუმი, რომელიც გულისხმობს საკმაოდ სერიოზული და ფართო სპექტრის შეთავაზებების გაკეთებას ჩვენი უფროს თაობის მომხმარებლებისთვის. ძირითადად ეს ეხება კარდიოქირურგიას, ნეიროქირურგიას, ასევე გამოკვლევებს და ასე შემდეგ და ჩვენ კლინიკებთან, ასე ვთქვათ, პოლიკლინიკებთან უკვე წლებია თანამშრომლობა გვაკავშირებს და აი დაგვემატა პირველი მრავალპროფილური ჰოსპიტალი, რაც ძალიან კარგია პირველ რიგში მომხმარებლისთვის ჩვენი თანამშრომლობის ფარგლებშიც და ჩვენ მომავალშიც გეგმავთ, რომ გავაფართოვოთ, გავაგრძელოთ, ვიზრუნოთ ჩვენ მომხმარებელზე, ჩვენ პარტნიორებთან ერთად. Liberty Bank-თან ჩვენი ურთიერთობა და მეგობრობა შემდეგ ეტაპზე გადავიდა, რაც გულისხმობს იმას, რომ არა მხოლოდ პენსიონერებზე, არამედ ნებისმიერი სოციალური ნებისმიერ მოქალაქეზე, ვინც სარგებლობს სოციალური ბარათით, გავრცელდება მსგავსი ფასდაკლებები და ეს, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია სოციალური მიმართულებითაც. აქცია შეეხება ისეთ მაღალტექნოლოგიურ სერვისებს, როგორიც არის კარდიოქირურგია და ნეიროქირურგია, ასევე შაბათ-კვირას ამბულატორიული სერვისების სრული სპექტრით და ფასდაკლება გავრცელდება 50%-იანი შეთავაზებით, ასე ვთქვათ, მოქალაქეებზე. ხანგრძლივობა იქნება 1 წელი.